თბილისში ვიზიტად ყოფი ჰოლანდიის პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ტენ ბრუკი ზუსტად 1 საათში ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრს ალექსი პეტრიაშვილს შეხვდება. 17 საათზე კი დაგეგმილია შეხვედრა დავით უსუფაშვილთან ჰოლანდიის პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. თავმჯდომარემ გუშინ შეხვედრები მაია ფანჯიკიძესთან, ქვეყნის თავდაცვის მინისტრთან, პარლამენტის სხვადასხვა კომიტეტის თავმჯდომარეებთან და უმცირესობის ერთ-ერთ ლიდერთან დავით დარჩიაშვილთან გამართა. საუბარი ქვეყნებს შორის ურთიერთობასა და საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებას შეეხო. მხარეებმა ქვეყანაში მიმდინარე პროცესი თავდაცვისა და უშიშროების სფეროში არსებული საკითხებიც განიხილეს.